ყველაზე მეტად დედა ნერვიულობს, მაგრამ ვეუბნები რომ არ გამიჭირდება არაფერი და უბრალოდ ტელეფონი ითიშება და არ ინერვიულოს, მაგრამ აი მეორე წელია და კიდე ვერ ეგუება ჩემს ყოფნას. აიცი. არ მინდოდა სოფელს ნასოფლარი სტატუსი ქონიყო და ნასოფლარი რქმევიყო. სხვაგან რო ყოფილვარ და სხვაგან მინახია ნასოფლარები, გული დამწყვეტია და მე რო დავფიქრდი, მეც მაქვს ესეთი ნასოფლარია და ცხოვრობ სხვაგან და გადავწყვიტე რომ წამოვსულიყავი და დამეწყო ცხოვრება. მართალია რთულია. ბევრი რამე გაკლია ადამიანს კამპირობებში, მაგრამ ის სიყვარული გაძლევს ძალას, სოფლის სიყვარული და შენი სამშობლოს სიყვარული. გული წყდება რომ უყურებ ამ ხელა ნასახლარებს და მიტოვებული რო არის უკვე და ზოგ ნასახლარს საერთოდ აღარ აქცევს არავინ ყურადღებას, წელწადში ერთხელაც აღარ მოდის არავინ და არის ესე მით უმეტეს როცა ახახარ უყურებ ყოველ გაზაფხულს, ყოველ ზამთარს რო რაღაცა თითო ფიცარი ძრება, თითო კრამიტი واردება და გუნდა საწყვეტია რა. ეს ხო ჩვენი მისახედია ისევა. ჩვენ უნდა მივხედოთ ახაობას თითოულმა. არ უნდა თალხს ცხოვრება სოფელში, რა ვიცი. აბა ამისთანა ნასახლარების და ამისთან ადგილების მიტოვება როგორ შეიძლება? წყალი არისო, დენი აღარიყო, გზაც უკვე არ ექცეოდა ყურადღება და იძულებული გახდა ხალხი გადასახლებულიყო. მიეტოვებინათ სოფელი. ეს ამხელა სახლი ერთ დროს დიდი, ეხლა არის ძროხების საგრილი, საგრილობელი ესე რომ ვთქვათ. როცა აქ ერთ დროს სიცოცხლე იყო და დენიც იყო გამოყვანილი წლების წინ. ეხლა აღარა გვაქვს აღარც დენი. დავჭით მე და ალა. უშუქობა დღესდღეობით პირველი აქ რაც ჭირს დენი არ არის. დღევანდელ ცხოვრებაში ეხლა დენის გარეშე ნებისმიერს მოეხსენება რომ რთულია. რაღაცა რო დაგჭირდეს ელემენტარული ტელეფონის დატვირთვა, შეეხმიანო ოჯახს, გააგებინო შენი ამბავი. თუ ვინმე მანქანით ამოვა, ვცდილობ რომ მანქანაში დავტვირთო ტელეფონი და რამდენიმე დღე გამოვიყენო და ესე. კვირაში ერთხელ თუ ჩავალ რაიონში, დავტვირთავ და ზოგჯერ გათიშულია კიდე ტელეფონიც და ვარ ესე. ყოველ ჩასვლაზე მეკითხება დედაჩემი, არ მოგწყინდა? არ მომწყინდა პირიქით. უფრო ეჩვევი და რო ჩავდივარ თიანეთში, ერთი დღით რო ჩავდივარ, ერთი სული მაქვს წამოვიდე აქ. ამოვიდე, ნახო ჩემი მეურნეობა რაც მყავს, გადავათვალიერე რო ამოვდივარ მთლიან ერთ კრუკს შემოვარტყავ სოფელს. ნახულო რა ხდება. ძალიან მივეჩვი უკვე, მიჩვევა იცი, ბუნება მიცი, მიჩვევა თვითონ გარემო. რა ვიცი, ჩემთვის უკვე ეს ყოველდღიურობაა და აღარ არის ისეთი რთული. აქედან არის სადღაც 7 კილომეტრი თიანეთის ცენტრამდე და რომ მივდივარ 1 საათი მჭირდება ფეხით ჩასვლა. ვცდილობ ხოლმე რომ კვირაში ერთხელ მაინც ჩავიდე, ზოგჯერ კვირაში ორჯერ გააჩნია, ეხა თუ რაღაცა ისეთი დაგჭირდება ადამიანს, რომ აუცილებელია, უნდა წახვიდია, ბარა უნდა ახნა და ზამთარში რთულია სიარული თოლში, ეხლა მუხლამდე თოლში, უყვალში სიარული, 1-2 საათი კი მჭირდება, რომ ჩავახციო იქამდე. ყველაფერი იდეალურად არა გაქვს რა. უნდა გაიჭირო ზოგჯერ რაღაცა პური გიძველდება, საჭმელი პური. ასიზავე მაღაზიაში ვერ გახვა საცხობში და ვერ იყიდი. ხანდახან ხმელი პურიც უნდა ჭამო კაცმა.
რანაირად აბა რანაირად არ გამოვა სოფელი. ვიცოდი რომ თუ ადვილი არ იქნებოდა, რთული იქნებოდა და არის ისეთი საკითხები, რაზეც მეც წარმოდგენა არ მქონდა საერთოდ რა იქნებოდა და მე თვითონ ვსწავლობ ახლა, მე ვეჩვევი ნელ-ნელა რაღაცებს, მიწები მაქვს დამუშავებული, კარტოფილი მომყავს, ლობიო, დაბალი ლობიო, სარის ლობიო, კიტრი, პომიდორი. რავი, ისეთი მდებარეობა აქვს ჩვენ სოფელს, რომ მოდის ყველაფერი. საზამთროც კი მოგუყვანია აქ, ოღონდ დიდი ვერ იზრდება როგორც კახეთში. რამდენიმე ძირი უეკლო მაყვალი მაქვს დარგული, მეორე წელია. ჯონჯოლი დაორგე, ვაშლი და მსხალი დავამყნე, მყნობა ვისწავლე მე თვითონ და რავი, გაიხარეს და ეგაც ერთგვარი ის არის რა, აზარტში შედიხარ, რო უყურებ, რო შენი დამყნობილი პატარა რაღაცა აი ამ ხელა ტოტს რო რგავ და იხარებს და იმის მოვლა მორწყვა და აი ეს არის ჩემი კაკლის პატარა სანერგე, რომელიც მე თვითონ დავთესე კაკლები. ესენი არიან მეორე წლის ნერგები, უკვე შემოდგომაზე გადავიტან. ესე დავიწყე 0-დან რო ვთქვათ ასე რა. მარა მომავლის იმედით, რომ შევძლებ მომავალში პატარა ფერმის აშენებას, პატარა 1-2 ოთახი საცხოვრებელი გავაკეთო, რომ ადამიანური პირობები იყოს. ეხლა ხოხში ზოგჯერ წვიმა შემოდის, მიწაზე ვერ იქნები ისე, თუ გინდა განვითარება და წარმოება, ესე პრიმიტიულად ვერ იქნები, ვერ გააკეთებ ადამიანია. ამ დღეებში ერთ კვირაში უკვე დაწყებული მექნება თიბო და თიბო ახვეტვა და ეს გრძელდება ზოგჯერ სექტემბრამდეც თიბის პროცესი, რადგან რთულდება იმ გათიბულს მოგროვება უნდა, მოტანა უნდა, დაბინავება და ძნელია ყველაფრის ხელით გაკეთება. ერთ ძროხას ჩვენი ზამთრის პირობებში ჭირდება სადღაც 60 პრესი. ცოტა არ არის, საკმაო რაოდენობა. მარტო მიწეს ჩიბვა ძირითად და მარტოს მოტანა. სოფელს უნდა დღესდღეობით ძალიან დიდი ყურადღება. ჩემ სოფელს და არა მარტო ჩემ სოფელს, საქართველოში ძალიან ბევრ სოფელს უნდა და სოფელში მცხოვრებ ხალხს უნდა დიდი თანადგომა, დახმარება ელემენტარული. ქალაქში როგორც გინდა ეცადო და მოწადინებული იყო, ხო იმ ელემენტარულ ლობიოს და კარტოფილს ვერ დათესავ ხო ვერსად. ამიტომ არის აუცილებელი სოფლის განვითარება და სოფელი თუ განვითარდა, ქალაქიც უკვე ძლიერი იქნება და მე ვცდილობ მოვიყვანო ნატურალური და ყველანაირი გერბიციდების გარეშე და რაღაცეების გარეშე, რომ იყოს ის ნამდვილი, რასაც მე ვჭამდა, თუნდაც რაც გასაყიდად მექნება. მაჩვი შემოდის, ახლა არ არის ისე შეღობილები, რომ აქ მაჩვი ვერ შემოდიოდეს და ანადგურებს საკმაო რაოდენობას. თუ ძაღლებია ხოლმე აშვებული, მაშინ ვერ შემოდის მაგ შემთხვევაში. ახლა აი თოხნა გვაქვს დაწყებული და ბლომად საქმეა, ბლომად. თავიდან ვერ წარმომედგინა, რომ დენი არა, ადამიანები უკვე ისე ვართ მეჩვეული დენს და ამ ინტერნეტს და რაღაცეებს, რომ ვერ წარმომედგინა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ შეიძლება, მაგრამ როცა საქმეს შეეხება უკვე და საქმის დაწყებას, ეს გაძლებაზე აღარ არის, აუცილებლობა მოითხოვს. თუნდაც საქმის გაკეთების ხრივ რაღაცას დღისით აკეთებ მინდორში, ხო, გასათოხნია თუ გასათიბია. სახლში რაღაცა ხოხში გაქვს საქმე, შედიხარ ანთებს დენს და საღამოთიც მიხედავ იმ საქმეებს. დენის გარეშე ვერ აკეთებ ვერაფერს, რომ ვერ ახედავ რა უნდა გააკეთო, ხო. ზოგჯერ ტაშტია გასარეცხი, ზოგჯერ ქვაბი რაღაცა გროვდება. ბევრი რამე შეიცვლება დენი რო იქნება. გამარტივდება ბევრი რამე. მოგლედეს არ თქვენ ციგნები? ნაციგლი ამ ციგნების გამარტივდება. ეს არის ერთ-ერთი
მორიგი სტუმრობა მარტოკაცთან, რომელიც იმით არის სხვა შორის განსხვავებული, რომ სხვა მარტოკაცებთან შედარებით ძალიან ახალგაზრდაა და ცხადია ეს თავის მხრივ გულისხმობს რაღაც ტიპის სითამამეს განსაკუთრებით საკუთარ თავთან დაკავშირებით. რამაც აღვაქრთოვანა მეც, ჩემი მეგობრებიც, მე დღეს ჩემს მეგობართან ერთად ვარ აქ სტუმრად, მას პატარა ბიბლიოთეკა მოუწყვეთ, კიდევ რაღაც ტექნიკით დავეხმარეთ და ვაპირებთ, რომ სულ ვიყოთ მისი მხარდამჭერები იმ რა მიზეზის გამო, რომ რეალურად მსგავსი ადამიანები ქმნიან ქვეყანას, ჩემი აზრით, ადამიანები, რომლებიც ჯერ მარტოკაცები არიან, მაგრამ მერე გადამდები ხდება მათი სურვილი, მათი მოძრაობა და სოფელს აცოცხლება. ფაქტია, რომ ამ ხალხს ახლა მხარდაჭერა ჭირდება და ფაქტია, რომ ეს მხარდაჭერა უნდა იყოს სწრაფი და ეფექტური. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი იმ რა მიზეზის გამო, რომ აქ ყოველდღიურობა გულისხმობს ყოველდღე ახალ პრობლემას. რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში. მე ვისურვებდი ძალიან, რომ ეს მთავარი პრობლემა, რომელიც ახლა ამ კაცს აქვს გულისხმობ ამ შემთხვევაში ელექტროენერგიას, ძალიან მალე იყოს გააწყვეტილი. ეს არ არის რთული ამბავი, სოფელი სულ რაღაც 7 კილომეტრში არის თიანეთიდან და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც აი ამ სიუჟეტის მერე არაერთი ადამიანი დარწმუნებული, აი იმედი მაქვს, რომ არაერთი ადამიანი მოინდომებს ამ ყველაფერს. მართლაც 21 საუკუნეა და ბევრისთვის წარმოუდგენელია იცხოვრო მარტო სოფელში დენის გარეშე.